Ale ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მსურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის მორიგ სტუმრები. Ყოველთვის მშვენიერი და ლამაზი ირმა სოხაძე, ადამიანი რომელიც ყველას უყვარს, ყველა თავებისთვის საყვარელი შემსრულებელი და კომპოზიტორ შემსრულებელი ასევე ჯუმბერ ამანათაშვილი. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ქაბატონ ირმა, მაინტერესებს როგორ ახერხებთ რომ ყოველთვის ესეთი ლამაზი იყოს? ესე დავიწყებ მე დღევანდელ ჩვენს ერთობლივ გადაცემას. აი შეხელა ვიყავი უფრო პატარა, დავიწყე და იმისთვის შენც მოახერხებ შეხელა. Ну გეშინა. მიხარია, მოხარული ვარ. მეც მიხარია რომ მოვედი, დიდი მადლობა ამისთვის თაკუნა და რა ვიცი, ყოველთვის მიყვარს თქვენთან მოსვლა და დიდი მადლობა ამდენი თბილი სიტყვებისთვის. თან მიხარია ის რომ ძალიან რომანტიკული სასიყვარულო სიმღერა გაჟღერდება, ჩვეულებრივი სიმღერა. კი ბატონო, აქვე მინდა სატელევიზიო სივრცეში დაბრუნება მოგილოცოთ. დიდი მადლობა, თქვათ მაშინ აქრო. კი ბატონო, პოზიტივის შუა დღის ერთ-ერთი წამყვანი ვარ, ორი სხვადასხვა თაობის ბევრად ჩემზე ახალგაზრდა გოგონასთან ერთად, იქ თაობების რაღაცა შეხედულებებზე, ჩვენ შორის განსხვავებები ებზე ბევრ საინტერესო თემაზე საუბრობ და მე ძალიან მომწონს ეს ფორმატი, იმიტომ რომ თავარი ეს ხიდები თუ დაინგრა თავიდან გავდოთ, თუ არი კიდე და ცოტა შესუს და გავამაგროთ და თაობები უგებდეთ ერთმანეთს, ესე ადამიანები უგებდეთ, ვიყარდეს მეტად ერთმანეთი დავაფასოთ და ნებისმიერ თაობის ადამიანმა, ასე რომ ეს არის დღის პოსტი, პოსტივიზე ყოველ დღეს ამის ნახევარზე, მიმკვირიდან და გვემატა ნახევარსაც, ეხა ჯერ სამიდან ვიყავ და უკვე სამის ნახევრიდან ვარ თქვენ სამსახურში. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, შევეცდებით გიყუროთ ყოველ დღე და გილოცავთ. მე წონებული ვარ, ეხლა თქვენ რამდენად ბედნიერი ბზანდებით, იმიტომ რომ წლები ალბათ გენატრებოდათ ის რაც თქვენია, ხო? შინარი რა არის ტელევიზია, რადიოს ფანტასტიკური მიმუშავია რადიოშიც, მაგრამ აი ტელევიზია მართლა მე სიზმრებოდა რომ იმყავს რაღაცას ვაკეთებ თან, ეხლა დიდი ხა 28 წელი რომ ამას აკეთებ, მე კიდე 2 წელი ბორჩი ვიყავი, ცოტა ბევრია დასავიწყებლად, ადვილი არ არის, მაგრამ ეს 10 წლიანი ლუფტი მე რაღაც ეთყობა კარგად განვლე, იმიტომ რომ ის უცებ შევედი ფორმაშიც, მიმყავს თვითონ გუშინ გავედი ეთერიდან, ეს არ გავიწყო სურვა იცი, ეს ეცხო არ გავიწყდება და მე ეს ადამიანი ვარ, რომელიც არასოდეს არ ვდუნდები, ფორმიდან არ ვბარდები, სასოწარკვეთას არ მივეცემი, რომ ვაიმე ჩემი დრო დამთავრდა, მე აღარავის ვჭირდები, არ არის ასე. ყოველთვის უნდა ვიყოთ კარგად და ვინაცა დაგვინახავს, ბევრ დავჭირდებით და ბევრ კარგ საქმეს კიდე გავაკეთებ. თქვენ როგორ ხართ? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, თქვენს რადიო მსმენელს მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეც არა მიშას. ბერგის მადლობა თქვენ, იმიტომ ძალიან კარგი სიმღერა. ლამაზ ახალს ახალი სტუდია, ხო, ჩვენი ახალი სტუდია. ძალიან მომწონს ძალიან. და მინდა რომ ბევრი-ბევრი ახალი კარგი სიმღერები გასვლა. მეც ასევე ძალიან გამიხარდება, თუკი ჩემს გადაცემას ბევრი ახალი სიმღერა ესტუმრება. აუცილებლად. რა შეიძლება თქვენს დუეტს? როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას? ნუ სატელევიზიო პრემიერა მოვისმინეთ, ის რაღაცა გარკვეული ისტორიაც მოვისმინეთ, თუმცა აი უფრო ფრთად რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. მოყევი ხარდამალო არაფერი. ყველაფერი თქვით. ექსკლუზიურად ჩემს გადაცემაში ეს ყველაფერი. არაფერს არ დავმალა. ესე იგი, მე მქონდა ბედნიერება, მესავლა ზარბრიუკენში. 90-91 წელს მე დავბრუნდი და ამ ქალაქიდან მუსიკ ჰოხშულეში ვსწავლობდი, იქა სტაჟირებით ვიყავი წასული კონსერვატორიიდან და იმდენი სიყვარული მახსოვს ამ პატარა ლამაზი ქალაქიდან და თვითონ იქაური გერმანელი მეგობრებისაგან იმდენი სიყვარული მახსოვდა, რომ მე არ მქონდა უფლება რომ არ მიმეძღვნა ამ ქალაქის ფონზე დაიწერა, ხო? როდესაც მე ჩამოვფრინდი 91 წელს საქართველოში, მაშინ დაიწერა კომპოზიცია მე მიყვარხარ შენ ზარბრიუკენ. ეს იყო კომპოზიცია საქსაფონისტვის. აა, ჭაბუკა ამირანაშვილის შესრულება, ხო? ხო და აი სწორედ, აი მაშინ გამოჩნდა ჭაბუკა ამირანაშვილი, გავიცანი არაჩვეულებრივი მუსიკოსი და საქსაფონისტი, მაშინ ტელევიზიაში იყვნენ ისინი. და შეასრულა ეს კომპოზიცია თავის ბენთან და ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა, როდესაც გადიოდა ტელევიზიით. შემდეგ ჩატარდა მანა 95 და ჭაბუკა ამირანაშვილი იქაც წარსდგა ამ კომპოზიციით, ოღონდ სულ სხვა არანჟირებით. და ძალიან თბილად მიიღეს ხალხმა და რომ დავინახე რომ ასე ძალიან. ანუ ფაქტად ეს კომპოზიცია ისე შეიყვარეს, რომ თქვენ უკვე სურვილი გაგიჩნდათ იმისა, რომ მე გამიჩნდა სურვილი, რომ იქნება გავაკეთო მეთქი სასიმღერო ვარიანტი. და გავაკეთე ზუსტად, მოვიწვიე. და ეს რომელი წლებია? ეს არის 2002 წელი. 2002-ში ჩავწერეთ მე და ირმამ
Նանացինցածիս լեքսի գախլավտ, արանժիրեպա գակետ առաջոլու բրիվմա մուսիկ ոսմատ չեմա մեգոբարմա պատապացուրիամ, մաս ողմ եսի մատլուբա, մի ստուդիաշի վեջավ ծերետ. Դա դես գաշղերտեպա ես սիմղերա. Դես պրեմիերա. Դա իծի թե ամեն այի ամխելա պաուզը ռատո ես սիմղերա իրատո արմովի դա չվեն ամդեն։ Ես եգի մաշին չույն գսուրդ ասետի սուրվիլի խորով ռամենայրատ կլիպի գագույք էթե բինա մեն դա իր մաս մարա սամցոխարոտ վերմող էր դես Սիղարուլ ես իսետի գրծնով արումելից, ոչից լիսցին մի խոտու, ախլատուկ, իդեղ պրադր է, էրցնայրատ լամազի, էրցնայրատ նիշվնելով այն դե ինտենսիուրի։ Դա մեր պեկրոպրով ալբատ ստորը ախլա արիս դրոյի միսարով ես իմ գրեկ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 
გამიქრა ჯუმბერ ეს შედევრია და ხოდა არ გვინდა ამ სიუღერის დაძინება მე უთხრა ცო გამოვაფხიზოთ მოდი აბა ნახოთ ხოდა მართლა ძალიან მომწონს ირმა იქნება გამოჩნდეს ვინმე ვინც დაასპონსოროს კლიპი და იქნება მე რაღაცა კლიპები აღარ არის მოდაში აი რადიო თუ დაგვიტრიალებს ხშირად ესეც სავსებით საკმარისია მე რაღაცა ტელევარიანტები და ტელეეთერები კლიპის ხო არც არ მეყვარდა აი ბუმირო იყო კლიპების მაშინაც 1-3 კლიპი მაქვს ისე რა გადაღებული ყოველ შემთხვევაშიც თორე საომალო გეგმებზე ცორიოდე სიტყვა გეგმაში მე როგორც ვიცი თქვენ შემოქმედებით საღამოს გეგმავდით კოვიდამდე ხო სამი წელია ამ სიმღერების გარდა რომ მე ჩავწერ მე უნდა მოემზადო აუცილებლად შეხვედრა კონცერტისთვის მე ვერ დავასახელებ წინასწარ ვისთან ერთად ვაპირებ ამას მაგრამ უკვე მას ამ მომღერლებთან მე ანუ უკვე შერჩეულია ყველა ეს ადამიანი ანუ ჯუმბერ ამანათაშვილი და მის მეგობრები ხო როგორც მე მივხვდი მე არა ვარ მაჩო შენთვის არაფერი არ უთქვას ვეგა რამკარი სიმღერა გაიცხლარე ეგ გავაკეთეთ ახლა დაგიფადია ხო და აკეთე გენცოის არავის არ პრეტენზია არ ამას ისე უცხო ვერ ყველა მიცის ხო და მე არაფერი არ ვიცი ა მოჩე სურპრიზი სურპრიზი აიქიზი ახლები ხო მორჩი ჯერ შენ თქვი აბა კიდე რა ხო და და ის როდისთვის იგეგმება ნუ თავისთავად ალბათ რაღაცა გარკვეულმა რეგულაციებმა უნდა გაიაროს ხო დათონ ნება რომ თქვა ჩატარდეს კონცერტი კი ბატონო დარბაში ჩატარდეს და რამდენი ადამიანი იქ თქვა იქნება დაშვებული და აქედან გამომდინარე თუ ყველაფერი კარგად იქნება გავაკეთებ თუ მალე განახორციელებ ამ კონცერტს. კი, ძალიან კარგი. უკვე წლებია ველოდებით, იმიტომ რომ როცა ვსტუმრობთ, ყოველთვის საუბრობთ ხოლმე ამ შემოქმედებით საღამოზე, რომელიც გაკეთების დიდი სურვილია. და ყოველთვის ვამბობ იმას, რომ მე უნდა მყავდეს, საერთოდ მუსიკოს უნდა ყავდეს გვერდზე ადამიანი, არ ვიცი, მენეჯერი ხარ. პროდიუსერი. ნუ არა, პროდიუსერები უნდა ყავდეს, რა. მოაგვარებს. ხო, ნუ საკურისანი ადამიანის გარდა. საქართველოს ყველაფერს თავად აგვარებს. მე ისე მივეჩერ, მე თავაგვარებ ყველაფერს. ნეტა ეს კოვიდი მოგვეშვას და მოვაგვარებ. დანარჩენი ყველაფერი და სხვა გზა არ მაქვს რომ მე თვითონ უნდა დავტრიალდე ეგრე თქვა დატრიალ. კი, აქამდეც, აქამდეც უნდა გეტრიალოთ. ასე თქვა, იმიტომ რომ სხვა გვერდით არ გამოდის, სხვა გვერდით არ გამოდის. მე მგონია რომ გამოჩდება ადამიანი რომელიც ამას რაღაცა მომხმარებს. თავისით არა მოვარ და გეტყვის რომ მე მინდა შენ და გასპონსორო და დაგამენეჯერო და თვითონ ორგანიზება ხო არა მე მუსიკალურ მხარეს უნდა მივხედო. ხო, ნუ ძალიან რთულია რომ ყველაფერს იქ ვირბინო რაღაც სხვა ბილეთების თემაზე ავიკეთებია ესე არაერთხელ და აი რაღაცა ნუ მეუღლე მეხმარა და ჩემი ვარსკვლავის გახსნაზე რეზო დამეხმარა რეზო არ ყოფილიყო მაშინ იმდენი რამე იყო დასაორგანიზებელი რომ აი და იმდენად საპასუხისგებლო არა თავის თავს მართლა რამეზე უნდა იფიქრო ხო აი გეთახვებით 25 კონცერტი სიმღერა უნდა იმღერო კონცერტში და მილიონი კიდე სხვა სეგმენტი იყო ჩემი გასაკეთებელი და ეს ტექნიკური მხარე რომ არ მოეშორებია რეზოს ნამდვილად აფიარ და ამ დროს მომღერალმა თავის შემოქმედება თვითონ მუსიკაზე უნდა იყოს რა თქმა უნდა ხო ძალიან რთულია ყველაფერი ძეძროლადრო ფიქრობ, რაღაცა გამოგჩება მაინც. ალბათ ისეთი არ გამოვა, როგორიც გსურს. მაგრამ სხვა გზა რომ არა გვაქვს, ასე რომ მოვიქცე. თქვენ სამომავლო გეგმებზე? შემი გეგმები, ესე იგი, მე ჯერ ერთი შარშანც ვერ თიმდო, რომ კოვიდი იყო და უსაქმროობისგან გავგიჟდი და გადავირიე, ჩავაბარე. ხო? ჩავაბარე ილიონის
doktoranti var mı? Kilosat. Eklar mıydı mı? Olur diyoruz. Telegada cemastan yer tadran. Ayırat kavak etip imtur. Ara biz duru agaram bak magram kavak etip. Kuş resmeti sakme gak metsastır. Metsasiyam. Ne problem o? Amit o mesele var istimuliyat. Çünkü diz kederdi gamutu var. Ay esesuna kavak etu. Ara me haber vitan şu akzaci lagatsiz mitovebas. Eser tirat mı kasak etebeli? Ne ore me zalyam adlobeli var. Çünkü kulturi saministro şunumuz kavak et. Konkursi gamuatçada. Zapkuşi es kalbotun tiyatrolukyan spirad inisiyativa. O da me gavimarcu ertedi gamarcu bulivar. Magram sortim toro gaçerda regulatsiyem. Sektember şunam konuda. Rua konserti. Sakartolu skoleso regionşi. Da eka gadavciyet. Oktober, novemberşi da me imedi maps. İmedi guaps. Sekeram. Dam tavdes es regulatsiyem. Toro me gam kopi khazi. Egres odebul sazugarsat saruz odeb. Me imas goris mimde bari soplepsi. Gam kopi khazi midamoebsi soplepsi. Magram denime konserti. Aseve makumtsire sobebis tvisik marneuli. Anu sakartolos mashtabit regionebshi gaimarteba konsertebi. Iseti kargi konserti lektsia da shekhvedra mak. Gamzadebuli rats ori varianti mak sami. Etetes covid uke mishlis nerve. Anu es qolopeli septembershi dagekveli da gadaitsia oktomberi noemberi. Gadaitsia ai oktomberi noemberits. Ekhla chota shemtkhovebia da qovel dge chota imedi. Magis imedi makro avitsrebi. Imravlesoba da raga kebatovachelebt am sashinelebaza. Ai eseti gadasarevi gegmebi mak da melodebi chem saqvel maqorebotsen shekhvedra თელ საქართველოს ბევრი წარმატებები ძალიან მიხარია რომ გაალამაზეთ თქვენი მოსვლით ჩვენი სტუდია ჩემი გადაცემა და თავისთავად ჩვენს ეთერს გაალამაზებს თქვენი ერთობლივი დუეტი სასიყვარულო რომანტიკული დუეტი მიყვარხარ სიმღერა სახელწოდებით მიყვარხარ ხო და გეტყვით რომ მიყვარხარ და გელის სიახლეებით უახლოეს მომავალში ბევრ წარმატებებს გისურვებ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ესე იგი კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს რომ მუსიკა ეკუთვნის ბატონ ჯუბერ ამანათაშვილს შულს ლექსის ავტორი ნანა ცინცაძე გახლავთ პატა ფაცურიას ეკუთვნის არანჟირება და მისივე სტუდიაში ჩაიწერა ხო? კი. ხო მღერი ჩვენ. ქავტო ირმა სოხაძე, ჯუმბერ ამანათაშვილი. სიმღერა სახელწოდებით მი ვარ ხარ. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ.